თქვენთან პარლამენტში და მეორე მიმართულებით შეიძლება პრიორიტეტებული გვაქვს პირი ნამდვილად დაყოფილი, იმიტომ რომ თოთაც გავტესტეთ ესე ინფორმაცია და მონაწილეობა ასევე ჩვენს მრავალწლიან პარტნიორებთან ერთად, მრავალეროვან საქართველოსთან და სამოქალაქო ინტეგრაციის ფონდთან ერთად დაიგეგმა ძალიან საინტერესო შეხვედრა ამ რეგიონში მცხოვრები ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენლებთან, იმისთვის რომ ჩვენ მართთან ერთად გვესაუბრა იმ ადგილობრივ საჭიროებებზე და ადგილობრივ საკითხებზე, რომელიც მათ სამოქალაქო აქტივობას, ამ შემთხვევაში არჩევნებში ჩართულობას სხვადასხვა მხრივ ითვალისწინებს, იმიტომ რომ ისინი როგორც აქტიური ამომრჩევლები, ასევე სხვადასხვა სადამკვირვებლო ორგანიზაციების სახით, ამ შემთხვევაში მრავალეროვანი საქართველოს სადამკვირვებლო მისიის ეგიდით იქნებიან წარმოდგენილები. აქედან გამომდინარე, ჩვენ მქონდა ძალიან საინტერესო შეხვედრა, ვისაუბრეთ იმ ადგილობრივ საჭიროებებზე, რომელიც მათ და რეგიონს დღევანდელ დღეს გააჩნია და რა თქმა უნდა საარჩევნო ადმინისტრაცია ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ თავისი კომპეტენციის ფარგლებში მაქსიმალური ჩართულობა და ინფორმირებულობა იყოს ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენლების უზრუნველყოფილი, იმისთვის რომ თანაბარი საარჩევნო პირობები და გარემო იქნას შექმნილი ყველა ჩვენი ქვეყნის მაცხოვრებლისთვის. მინდა მადლობა გადავხადო ცენტრალურ საარჩევნო კომისიას, რომ უშუალოდ იმ ადამიანებს ხვდებიან, ვისაც აქ ინტერესი არჩევნებთან დაკავშირებით. მოგიხსენებათ, რომ მათ შორის ახლა შუალედური არჩევნებია დარდაბნის რამოდენიმე უბანში და ის აქტიური ახალგაზრდები, რომლებიც არიან ამ რაიონის მოსახლეობა, რაც უფრო მეტი ინფორმაცია ექნებათ მათ არჩევნებთან დაკავშირებით, იმ სიახლეებთან, რა სიახლეებსაც ნერგავს ცენტრალური საარჩევნო კომისია არჩევნებთან მიმართებაში და ზოგადად ინფორმირებულობა პირველი პირებისგან, მე მგონი, ძალიან მნიშვნელოვანია და მე ვფიქრობ, რომ ახალგაზრდებს, რომლებსაც აქვთ კითხვები არჩევნებთან დაკავშირებით, ზოგადად საარჩევნო სისტემასთან დაკავშირებით, მე მგონი, ყველაზე კარგი კომუნიკაციის საშუალება უშუალოდ ცენტრალური საარჩევნო კომისიის ხელმძღვანელებისგან რომ გაიგონ. ახალგაზრდებს გავაცანით ინფორმაცია საარჩევნო ადმინისტრაციის მიერ შეთავაზებული სერვისების შესახებ. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ეთნიკური უმცირესობებით მჭიდროდ დასახლებულ რეგიონებში შეთავაზებული სერვისები. ეს გახლავთ საარჩევნო ბიულეტენი, ბიულეტენის შევსების წესი, ამომრჩეველთა ერთიანი სია იმისთვის, რომ თითოეულმა ამომრჩეველმა თანაბრად მიიღოს არჩევნებში მონაწილეობა. გარდა ამისა, ვისაუბრეთ ინფორმირების მექანიზმებზე და იმ საკანონმდებლო რეგულაციებზე, რომელიც ეთნიკური უმცირესობების მიმართ არსებობს.